Kabulში Hamid Karzai-ის სახელობის საერთაშორისო აეროპორტის ბაზაზე საერთაშორისო მარათონი გაიმართა. სპორტული აქტივობა ავღანეთში სამშვიდობო მისიის შესრულების დროს დაჭრილი დაღუპული ქართველი სამხედრო მოსამსახურეების ხსოვნას მიეძღვნა და მასში მონაწილეობა 17 ქვეყნის 300-მდე სამხედრო მოსამსახურე მიიღო. მარათონი ავღანეთში საქართველოს შეიარაღებული ძალების უფროსი სამხედრო წარმომადგენლობის ორგანიზებით ჩატარდა. Kabulში Kaya სამხედრო ბაზაზე მოეწყო მარათონი, რომელიც ეძღვნებოდა ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში დაჭრილ და დაღუპულ ქართველ სამხედრო მოსამსახურეებს. მნიშვნელოვანია უპრეცედენტოდ მაღალი აქტივობა აღნიშნულ მარათონში. მონაწილეობა მიიღო 17 ქვეყნის 300-მდე მონაწილემ. მომწონს ამ ღონისძიებაში მონაწილეობა. მადლობას უხდი ქართველ ორგანიზატორებს მარათონის წარმატებულად ჩატარებისთვის. მადლობას უხდი ორგანიზატორებს მარათონის მაღალ დონეზე ჩატარებისთვის. მოხარული ვარ, რომ მარათონის გამარჯვებული ვარ.